რანაირად მოახერხეს ის, რომ თავდაპირველად ასახული შენიშვნები, რომლებიც სხვადასხვა მინისტრებმა დასაშვებად ცნეს და პირიქით მოიწონეს კიდევაც და ასახეს კანონპროექტში, დღეს ის ყველაფერი გამქრალია. Კანონპროექტი, რომელიც ბოლო 10 წელია იწერება ეკონომიკის სამინისტრომ, კერძო სექტორს კვლავ განახლებული სახით წარუდგინა. Საფოსტო რეფორმით საფოსტო სექტორი, რომელიც 2005 წლიდან ლიბერალიზებულია, კვლავ რეგულირებადი სექტორი ხდება. Ეს არის ერთ-ერთი იმ რამდენიმე გვერდიანი შენიშვნებიდან, რომელიც საფოსტო ბიზნესმა ეკონომიკის სამინისტროს გაუგზავნა. Საქართველოში ფედექსის წარმომადგენელი კომპანიის ხელმძღვანელის განმარტობით ეს ჩანაწერი პირდაპირ ეწინააღმდეგება ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებულ ვალდებულებებს, სადაც ჩვენი პარტნიორების საფოსტო ბაზარზე ლიბერალიზებული საფოსტო მომსახურების პირობების შენარჩუნებას გვთხოვენ. ევროკომისიასთან შეთანხმებული რეფორმის ძირითადი პრინციპების შესაბამისად, ფოსტის შესახებ ახალი კანონი უნდა არეგულირებდეს უნივერსალურ საფოსტო მომსახურებას და არა მთლიანად საფოსტო ბაზარს, როგორც ეს წარმოდგენილ კანონპროექტშია. Არ არსებობს ევროკავშირის მოწინავე ქვეყნების პრაქტიკა, სადაც რერეგულაციას ხვდებით, ეს არის აბსოლუტურად ეწინააღმდეგება თავისუფალი ბაზრის, არც თავისთავად შინაარსით. Რეულია ორი სხვადასხვა ინდუსტრია, ეს არის საფოსტო გადაზიდვები და უნივერსალური საფოსტო მომსახურება. Უნივერსალური საფოსტო მომსახურების სეგმენტში ცდილობენ გაიყვანონ მთლიანად საფოსტო კურიერული სამსახური, რაც ასევე უპრეცედენტოა და ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ის, რომ შემოღებულ ეს კანონპროექტი უშვებს იმას, რომ შემოღებული იქნას საკონტრიბუციო გადასახადი. საკონტრიბუციო გადასახადი ნიშნავს იმას, რომ ყველა სხვა კომპანია, რომელიც საფოსტო ბაზარზე ოპერირებს, უნდა გადაიხადოს რაღაც კონკრეტული საფასური, ასე ვთქვათ, ხარკი საქართველოს ფოსტის სასარგებლოდ. Საფოსტო ბაზრის მოთამაშეებისთვის მიუღებელია საკონტრიბუციო და რეგულირების საფასურის დაკისრება. Წარმოდგენილი კანონპროექტით საფოსტო ბიზნესმა რეგულირების საფასური კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას, საკონტრიბუციო გადასახადი კი უნივერსალური საფოსტო მომსახურების გამწევის ხარჯების დასაფინანსებლად უნდა გადაიხადოს. დღეს უნივერსალურ საფოსტო მომსახურებას საქართველოს ფოსტა ახორციელებს. კანონპროექტში არსებული ჩანაწერით კონტრიბუციის გადამხდელები პოტენციურად შეიძლება გახდეს ყველა საფოსტო ოპერატორი, იქნება ეს კურიერული, ექსპრეს საფოსტო ოპერატორები თუ სხვა. UPS-ის წარმომადგენლობის ხელმძღვანელი საქართველოში აცხადებს, რომ ეკონომიკის სამინისტროს შემოთავაზებულ წესს საერთაშორისო პრაქტიკა არ იცნობს. წლების განმავლობაში მიმდინარეობს ცდილობა, რომ დარეგულირდეს უნივერსალური საფოსტო მომსახურება და ასევე საკურიერო საფოსტო მომსახურებაც, რომელიც არც ერთი კრიტერიუმით არ საჭიროებს დამატებით სახელმწიფოს ჩარევას და რეგულირებას. Ორი ტიპის დამატებითი ხარჯი გვექნება, ეს არის საკონტრიბუციო შენატანი, გადასახადი და ასევე რეგულირების საფასური, რომელიც უნდა გადაუხადოთ მარეგულირებელ ორგანოს, რომელიც არ ვიცით რა ფუნქციებით საჭიროებს ჩვენი ბიზნესის დარეგულირებას. წარმოდგენილი იყო 0.75% ბრუნვიდან ერთი ვერსია, ამას კიდე ემატება ის საკონტრიბუციო შენატანი და საკმაოდ მაღალ პროცენტზე ავდივართ. კომპანიების ნაწილი ღიად ამბობს, რომ ახალი საგადასახადო ტვირთი პირდაპირ გამოიწვევს გადაზიდვების გაძვირებას. Გვიძვირდება, ესე იგი, წარმოიდგინეთ, რა ფასი უნდა გადავიხადოთ, გადავახდევინოთ ჩვენ ემიგრანტებს, რომლებიც ცხოვრობენ ევროპაში და რუსეთში, რა ფასი უნდა გადავუხადოთ, როდესაც ამ გადასახადს მოემატება, ისედაც ძლივს იხდის ეს ხალხი, წასული ამ დედიწერი ევროპაში ემიგრაციაში და ეხლა კიდე დაემატება აი ამ იმის გაურკვეველი გადასახადი, რომელიც აბსოლუტურად ჩვენ არ გვეკუთვნის და არც ერთ ევროპულ ქვეყანაში არ არის. Razec kerdzo sektori saubrobs mis sapirispiros amtkitsebs kanonproektis avtori uzqeba. Ekonomikis saministrodan miqebul tserilobit gantskhadebashi ganmartebulia, rom kanonproektis shemushaobis dros evropuli praktikit ikhelmzghaneles da dokumentis shemushaobashi evropeli ekspertebi monatsigleobnen. Კანონპროექტი ფოსტის შესახებ ითვალისწინებს აღნიშნული დარგის რეგულირებას საუკეთესო ევროპული პრაქტიკის გათვალისწინებით. კანონპროექტის მომზადებაში აქტიური მონაწილეობა მიიღეს ევროკავშირის ექსპერტებმა. დოკუმენტი 7 თებერვლიდან გამოქვეყნებულია და სფეროს წარმომადგენლებს, ასევე სხვა დაინტერესებულ პირებს აქვთ საშუალება დააფიქსირონ თავიანთი მოსაზრებები კანონთა მიმართებაში.
Canon proiectis sabolo redacția, hot schodeshua sazoga de privici gupebidan șemosuli, ține de debebis canhilui ședegat pormir deba. Kertso sektoridan tsamosuli shenishnebis nuskha sakmaod vrtselia, mat shoris biznesis shepasebit uprecedento darakvalifitsiuri formulireba postis sferoshi, konkurentsiis regulireba komunikatsiebis maregulirebeli komisiis mier, radgan mati tkmit sabazro ekonomikis mkhone kveqnebshi tavisupali konkurentsiis regulireba sakhamtsipo organos mier ar khteba. Biznesis shepasebit arsebuli kanon proekti, romelmats bolo 10 tselia araerti tsruleba ganitsada, qvelaze tsudi versia, romelits akamde unakhavt.